და ისევ სატანჯველი თავდაბლობას შობს. არ შეიძლება რომ ისე გავხდე თავდაბალი, არ გამოდის. და რატო არ გამოდის? საინტერესოა, ხო? აი, არ შეიძლება რომ მაინდა-მაინც ამ ტკივილებით უნდა დავმდაბლდე ესე? პავლე მოციქული მაინდა-მაინც ესე იგი ტკივილები უნდა ქონოდა სულ, რომელიც ტანჯავდა რომ თავდაბალი ყოფილიყო? ესე იგი, ნახეთ, მე ეს მართლა საიდუმლოება. რატომ ხდება? რატომ არის ეს საჭირო? რატომ საუბრობენ ამაზე წმინდა მამები, წმინდა წერილი? ეთყობა ადამიანი ისეთი დიადი ქმნილება. ღმერთის გარეშე არაფერი არ არის. ამაზე ჩვენ ღმერთის გარეშე არის, რომ მოკვდება 3 კილო ძვალია, ხორცი მიწაშერეული, სული კიდე კატასტროფულ მდგომარეობაშია. ეს ღმერთის გარეშე. მაგრამ ღმერთთან ერთად ადამიანი ისეთი დიადი არსებაა, რომ ყოვლადწმინდა სამების წიაღში, როგორც ქრისტეს თანამემკვიდრე, ქრისტეს მარჯვნივ დაჯდება ყოველი ადამიანი. ღვთაებრივი ძალაუფლებით აღიჭურვება, როგორც განკაცებული ღმერთი. და იქნება მადლით ღმერთი, ღმერთის შვილი. ეხლა ეს სიტყვები არის, მაგრამ ამ სიტყვების შინაარს დაუფიქრდით ეს რას ნიშნავს? რას ნიშნავს ეს? ანუ ადამიანი ისეთ არსებად შექმნა ღმერთმა, რომ ძალიან დიდია. ძალიან დიდი ადამიანი. მაგრამ ეს სიდიადე კიდევ ერთ თვისებას თუ არ ატარებს, რაც აქვს ღმერთს, დაბალცნობიერება და თავდაბლობა. ეს სიდიადე მას დემონად აქცევს, გესმით? რაც დაემართა ეშმაკს. ანუ ისეთი მძლავრია ეს სიდიადე, რომ ყველა არტახებს გლიჯავს. და ღმერთს კი არა ეშმაკს ემსგავსება, იმიტომ რომ ეშმაკი არის აეგეთი. ცეცხლივით ბობოქარი, ურჩი, რევოლუციონერი. უკიდურესად ეგოისტი, უკიდურესად. ხოლო ღმერთი არის თავდაბალი, მოწყალე, სიყვარულით ახსავსე და აქვს მზაობა თავი გაწიროს. და რადგან ბუნებით ღმერთი შეუძლებელია მოკვდეს, ამიტომ ადამიანად მოვიდა და გაწირა თავი ჩვენთვის და მოკვდა. და სხვა სამოთხე და სხვა სასופველი თუ არა ღმერთი არ არსებობს. ის სადაც ბობოქარი სულია, ის ჯოჯოხეთია. ხო და ადამიანი არჩევანს აკეთებს. ღმერთი სასარგებლოდ, მაგრამ ვერ ხვდება ბოლომდე. ბუნებას დაუმორჩილებელია. თან ჩვენში ეს დემონური თესლია იქ რო გვითხრა სამოთხეში ღმერთებივით იქნებით სიკეთეს სიმართლეს გაარჩევ ბოროტებას უკეთურებისგან ბოროტებას სიკეთისგან გაარჩევ და ასე შემდეგ და აი ეს დემონური ცოდნა და თესლი ჩადო ჩვენში და გვატყილებს, გვაცდუნებს. განსასწრებელი რომელიც არის ჩვენ ცხოვრებაში ის შობს თავდაბლობას, რომელიც არის ზუსტად მაცხოვნებელი.